მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო. ერთი 78 კარის დასტა და მეორე რაიდერ ვეითი. Ასე თაობაზე, ამ ვიდეოზე უკვე მაქვს ჩაწერილი, ოღონდაც იქ ოშოძენ ტაროს შლი. Ეს არის ოქტომბრის თვის პროგნოზი. Da, დღეს კი აი ამ ორი ტაროს დახმარებით მოგაწოდებთ ოქტომბრის თვის პროგნოზს. Ნახოთ, როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს აი ეს ორი განსხვავებული ტარო. 78 კარის დასტა და ტარო რაიდერ ვეითი. დავიწყოთ კლასიკური ტაროთი. Octombrie twist, perspective B, musalonele situație B. Octombrie 31 taris. Ესე იგი, სამ დეკადად დავყოთმოდით ეს 31 დღე, ხო? Პირველი 10 დღე, შუა 10 დღე და ბოლო 10 დღე. Პირველი 10 დღე, პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. Პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით, ნახოთ როგორ ხედავს ტარო. Პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. Რა კარგი ინფორმაცია მოდის, ნახეთ, სამიანის კვერთხები ამოვიდა. Თქვენი დასახული მიზანი. Თქვენთვის უკვე აი ძალიან კარგად იცით რა გინდათ. Ზოგ მაგალითად არ იცის რა უნდა. Დაკარგულია. Დაბნეულია. Მაგრამ თქვენ იცით რაც გინდათ. Და სადაც არის აი გადადგავთ ნაბიჯს და ისიც იცით რომ თქვენთვის არის გარანტირებული წარმატება. Ну რაღაცა კარგი რაღაცა. Შეიძლება ვიზუალიზაციასაც ოცნებაშიც წარმოიდგენთ ხოლმე იმას იმ მიღწევებს, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. აი ამ რაღაცასთან დაკავშირებით. Აი ესე, ჩემო კარგო, სამიანი კვერთხებია, კვერთხების სამიანი, უფრო სწორად. Წითელი ფერი ეს არის ენერგია, მიზანდასახულობა და რწმენა, რომ ისე იქნება ყველაფერი, როგორც თქვენ გინდათ. Რაღაც აქ შენიათ ნაბიჯი უნდა გადადგათ და წარმატებაშიც აღმოჩნდებით. Ნახეთ შემდეგ რა ხდება, კი ბატონო, ნაბიჯის გადადგმა ჩანს, მაგრამ ცოტა ემოციებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ემოციების გარეშე ის ამბავი, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, უბრალოდ არ გამოვა. ემოციების გარეშე. თქვენი ამაღლებული ემოციები ჩანს, თქვენი მიზანდასახულობა ჩანს, რომ იცით ეს არის ნამდვილი თქვენი და სხვა გამოსავალი არა გაქვთ, ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Da, რომ სხვა ვერ გააკეთებს ამას, იმიტომ რომ თქვენ გეკუთვნით და მე ვფიქრობ, რომ ეს თქვენ ხართ. Ну, თუ მამაკაცს ვესაუბრები, მაშინ მამაკაცებო, ეს არის თქვენი რჩეული ქალი, მაგრამ თუ ქალბატონს ვესაუბრები, თვითონ თქვენ ხართ ეს ქალბატონი. Ჭკვიანი, გონიერი დიპლომატი. Აი ეს, დიპლომატიური მიდგომა შეგიძლიათ პიროვნებასთან. Კარგით, გარდა ამისა, ესე იგი, როგორ ხედავს, აბა, როგორ ხედავს? Პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით რა კარები გაიხსნება თქვენთვის? Ნახოთ. Რა კარები გაიხსნება თქვენთვის პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით? პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. Ნახოთ, როგორ ჩანხართ. ორიანის კვერთხებია. ორიანის კვერთხები. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. Პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით ჩანს თქვენი ნაბიჯები. Da, ეს ნაბიჯები ანუ რაც გადაწყვეტთ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯები ხო მანამდე აი ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა დიდი ორჭოფობა აბა რა ვქნა გადავდგა ნაბიჯი თუ არ გადავდგა გადავდგა ნაბიჯი თუ არ გადავდგა და ასე შემდეგ იმდენოდ რომ თქვენ ნერვიულობდი კიდევაც ნერვიულობდით კიდევაც ეს არის ძალიან ისეთი სიტუაცია რომელიც თქვენში იყო დიდი ხანი, აი თვეები, შეიძლება წლებიც არ გასვენებდათ.
sanam ar განახორციელებთ, გესმით, ar გასვენებთ. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Თქვენი ფიქრები ამ საკითხთან დაკავშირებით. Პირდაპირ აისახება თქვენს ემოციებზე. Აი ძალიან, როგორ გითხრათ, გძრგუნავდათ, იცით, აი ეს ამბავი. Ეს ამბავი რაშიც უნდა შედგათ ფეხი. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Დამოვიდა აგრეთვე მე-15 არგანი დემონი. Ხომ არ ფიქრობთ შემთხვევით რომ გადაჭარბებით ხართ თქვენ, გადაჭარბებულად ხართ თქვენ დამოკიდებული აი ამ თქვენს რაღაცა მიზანზე. ჩაციკლული ასე ვთქვათ. ჩაციკლული. Მოდით შევეკითხოთ აბა ტაროს. Თქვენი აი ეს მიზანი, თქვენი ახირება თუ რა არის, თუ აუცილებლობა. Aba vnachot, tkveni ahireba, ez tkveni mizani tu, ubrot, aucilebloba. Ahireba tu, aucilebloba, vnachot. Ahireba. Ahireba, icit rato. Rato da vas veni, icit. Akamo vida hutianis monetebi. Ez ari situația, roca, isi armidis sakme. Ise kargat armidis sakme, rogoz tkven ginet. Amitom tkven gadaçqvitet rom, ase vtkat, shturmit gaarvyot ragats ai es tkveni barieri rats arsebobs. Da tkven dasakhuli gakvt miznat rom ara radats ar unda dagijdet, tkven unda miaghtsiot tkvens chanapikrs. Ak eseti situatsia. Da svatashoris minda gitkhrat rom demonurat khart sheqrobili tkven ai am ragatsas sakitkhit. Საკითხით გესმით. Თითქოს რაღაცა კარნახობთ, რომ აუცილებლად უნდა გაიმარჯვოთ თქვენ ამ საკითხში. Ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები, რომელსაც თქვენ ფიქრობთ, რომ გამარჯვებას მოგიტანთ. Აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ. Ტაქშენ დაგჭირდება ისევ 78 კარის დასტა. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის? Mașin roța, tkven, nabic, gadatgamt, ai am gamardvebistvis, bzolistvis. Nahot. Raz miiqebt. Riskze medihart. Es ari namdvili riski. Ak chans orianis, khmlebis oriani chans. Tkven aghmoshtebit ai am situatsiashi, zalien iseti archevanis tsinashe datgebit. Arcevanis inașe, romel arcevanșit, ubrau daic argebit, cit, verga, etet, daib nevit, esna bijiga datga, es argat, opt, esna bijiga datga, isit riski șemțuelia, ravnat, ogor moixet, nu ragat, aiseti situația. Nahot gamosavali, gamosavali am situații, dan, es atitre ararisak marisi, gada videt, twis meore, decadași. Atidan oții octombrie chatulit, nahot. Atidan oții octombrie chatulit. Braut imdeni ragațe bihtebarum. Amas am movlineps, am situațieps, are opa martu atitre. Așeliba, telit veți moițuas. Bam nahoter tim. Tveni gadați pe tileba. Ak șuariți hoepși. Შუარიცხვები უფრო ნათელი ენერგიებით იქნება. Აღსანიშნავი, შუარიცხვები, ოქტომბრის შუარიცხვები. Ანუ ნახეთ რა ხდება ოქტომბრის დასაწყისი რიცხვები, პირველიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. Ჩანხართ რაღაცა მღელვარებაში, ბრძოლა, ნაბიჯების გადადგმა, თქვენი სურვილის მიღწევისთვის, რაღაცნაირად ფიქრი, ასე ვთქვათ, ჩანდა დემონის ზეგავლენის ქვეშ ოფნა. Agretul gaukelobaši okna, da, tvis suarit schepšiki, ugo gamonateba, chans hedav, ugo gamonateba, ak chans perspektive bi, rvianis kvertchebia movida, kada sarevia, amaše hedav, ugo imperatoria, ragaz, itsuleba radikalurat, aip alasa itsuleba gesmit, rvianis kvertchebi, imperatori, nahot imperatori, saris gazlireba, sidzlire, kada sarevia. Nahet, șehedet, tkveni șehvedra, chans, ragat, situația stan, an pirovnebastan.
ან პიროვნებასთან, ან სიტუაციაში აღმოჩნდებით, ისეთ სიტუაციაში, რომელშიც თავს აი ძალიან ლიდერულად ეგრძნობთ, რომ იტყვით, რომ ეს ჩემი სიტუაცია, გესმით? Რაღაც აი თქვენ წაიყვანთ პარაც, ხო გესმით? Ან და კიდევ მესამე მნიშვნელობითაც შეიძლება განვიხილოთ აი ეს არკანი, რომ უბრალოდ ოქტომბრის შუა რიცხვებში 10-დან 20 ოქტომბრამდე თქვენ გექნებათ საინტერესო შეხვედრა, საინტერესო გაცნობა, ну აი ამ პიროვნებასთან, რომელიც აი ასე დიდი ინტერესით მოაგელვებს, ასე ვთქვათ, ცხენს. Ну მოდის თქვენკენ. Ვნახოთ ახლა თვის ბოლო რიცხვები, ხო? Თვის ბოლო რიცხვები, ეს არის 20-დან 31 ოქტომბრის ჩათვლით. Ნახოთ. 20 ოქტომბრის, ისა 20 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით ნახოთ. 20 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით ჩანხართ ისევ და ისევ რაღაცა გაურკვევლობაში ხართ, ნაბიჯის გადადგმა გსურთ და ვერ გაგიბედიათ, ვერ გადაგიწყვეტიათ. ემოციები, ემოციები, ემოციები. Რა არის ეს ასეთი გაურება კი არა და გაუბედაობა. ასეთი გაუბედაობა რა არის? Verbetat, arată, თქვენი situația, ce mă cargo, tkvenia, tkvenia situația. Gabetet, imitor, otit, mi sucă, mihce uli, ca cu aiac, tkven, ceana picri, aiam situația și. Romelșit, picroptrom, aici mi-a giliarari, ugandro dau brunde, raic neba, rogoric neba. Unde da brunde, tratkma, unde imitom rom, nahe trahteba, tkven tu ar da brunde, bitam situația și mașini, schvada i cavips aiam. Tkvens adgils am situatsiashi, gesmit? Amitom tkven unda imokmedot. Aravin ar gamogakdeb tkven am situatsiidan, itoro tkvenia, tkveni shekmnilia es situatsia. Modit vnakhot ekhla 20-dan 31 oktombris chatvit, rogor khedavt. 78 karis daro. Rogor khedavt tkven da aim dghers Twis bolo dghebs. Kargi ganzqoba. Ragatsaze nerviulobt. Ragatsaze nerviulobt, magram nu geshiniat, qvelaperi kargi. Ar aris sanerviulo. Ar aris es sanerviulo, ara. Arts es ar aris sanerviulo, magram ragatsa gakhevinebt ukan pekhs, itsit, nabits, ru tsin ver dgavt. Titkos ragatsa tsari gamotsdileba. Romelic ar gazev, cașuale, basta gitriale, cutau și roa, ehla pehe, ro gadat, ga navigi, ro gadat, ga am situația și ro dabrun, eze mohteba, eze mohteba, eze mohteba, gitriale, cutau și araperic ar mohteba. Nahot, tkventu gelo debat vinme im situația și nahot. Tu vinme gelo debat, aba și vechit hotetie, vinme tu aris im situația și aiac, nahet, aiac am situația și vinme tu gelo debat. Tu vin me gelodebat, mașin problema agar aris, mașin tavisublat gadatgavt nabits, magram tu tkveni nabitsis gadatgma gamoiçvs debors, chxubs, ukan gamogdebas, lanzghas, ginebas, mașin ratkmaunda nabits ar gadatgavt, gesmit? Vinme tu gelodebat, aba vnakhot. Es situatsia aris დაპაუზებული სიტუაცია, ძალიან ცუდად დაპაუზებული სხვათა შორის, გულის ტკივილიანი და დაპაუზებით. თქვენ გელოდებათ კი ბატონო, გელოდებათ თქვენ ვიღაც. Არ არის გამორიცხული, რომ ქალბატონი და ბავშვი იყვნენ. Მაშინ გამოდის, რომ ეს გაშლა მამაკაცებისთვის არის. Მაგრამ თუ ქალები მომისმენენ, მაშინ პირიქით მათი პარტნიორი მამაკაცი იქნება, გესმით? Mamakasi da bavshi mashin, ai ese vtkvat. Da rogoc sachukari, ise unda miigot ai es qvelaperi. Ese igi vtebit, kho, orive skhesistvis aris es gashla. Rogoc khalbatonebistvis, ise mamakatsebistvis. Is tkven gelodebat. Is pirovneba, sheileba rogoc pirovneba ise ganvekhilot, sheileba rogoc situatsia ise ganvekhilot, situatsia romelis utkvenot ver ari. Utkvenot. Tkven khart saciro, tkveni ჩართულობა საჭირო, ხო გესმით? Ამ სიტუაციაში. Აი ეს არის ჩემო კარგებო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, ჩვენ განვიხილეთ ოქტომბრის თვე.
და როგორც პირაძევი საუბრე, არა ესე არ მაყოფილებს მე. ოქტომბრის თვეში ფინანსებიც უნდა იყოს. აბა ვნახოთ ფინანსები ოქტომბრის თვეში, ნახოთ რა კარი გაიხსნება თქვენთვის. Ra care gaihneba finansurit fals azresit, nu ma interesează ti, dar bev sa interesează, mi to roți erile bișemodis. Finansurit fals azresit, octombrie stfeși, rugurit fei, neba octombrie stfe, finansurit fals azresit. Nu relaut, nu raperze tu eha gacere bulia situația, nu gavit de batrom eha hansta, dam tafta, zaphulita, zaphulita, iar tot mudari sezonia, i se vei rugurit samtarzi ambobenhome, magam zaphul și upromitat. Ეს არის მკვდარი სეზონი და სექტემბერში უკვე იწყება ხოლმე ბიზნესის გამოცოცხლება. აი ასეც არის. ნელ-ნელა დაიქოქება საქმე და ფორტუნა ბედის ბორბალიც სათქვენოდ ოღერ გამოჩნდა. 10-იანის მონეტები ჩანს. 10-იანის მონეტები. თქვენს გვერდით აი ეს პიროვნება, რომელიც გვერდით არ გიდგათ და განერვიულებთ ბედნიერების მოცემის ნაცვლად. Da სიხარულის ნაცვლად ეს პიროვნება მინდა გითხრათ ამ პიროვნებას გაერიდეთ იმიტომ რომ ეცით თქვენთვის ტვირთია სანერვიულოა თქვენთვის გაერიდეთ ამ პიროვნებას ან დაუსვით საკითხი რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება გამართლება კი ბატონო ეს პიროვნება კარგად გრძნობს თავს თქვენ ცხოვრებაში საუბრობ მე ოქტომბრის თვეზე Octombrie tveshi saertot ar gamochenila tveni piradi sakitkhebi. Ai khla gamochda. Octombrie tveshi chans pirovneba tkvens gverdit, romelsat sotar iqos unda daexsnat. Tu gamosordeba kho kargi, magram tu ar gamosorda, unda daexsnat. Ai ak tkven chankhart rom nulidan iqebt tskhovrebas. Rom ახალი გვერდიდან, ახალი ფურსლიდან იწყებთ ცხოვრებას. Ეს არის გვერდხების დედოფალი, გამარჯვებული, ჭკვიანი, დიპლომატი. Თქვენ ხართ ეს. Თქვენ. Ნურაფრის ნუ გეშინიათ, ნურაფრის. Იყავით მტკიცე, თქვენ იცით თქვენი საქმე. Აი, სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით, ცოტა არ იყოს გასასუფთავებელია ენერგეტიკული თვალსაზრისით. Ვარსკვლავები, ღვთისმადლი მოდის, ღვთისშეწევნა მოდის, უნივერსალური ენერგია, რეიკის ენერგია. Ეს არის ღვთისმადლი, ღვთისმადლი სადაც მიდის, იქ იწმინდება ეს ბიოველი და ეს ენერგეტიკული არხები და ასე შემდეგ. Იყავით სიყვარულში და შემოუშვით აი ეს ბედნიერება თქვენთან. Კი ბატონო, ეს არც ისე მოკლე პერიოდში ეს არ იქნება, ყველაფერი თავის დროზე იქნება. Მოგიწევთ ცოტა მოცდა, მაგრამ ღირს, თქვენ გაიმარჯვებთ. რვიანის მონეტები ჩანს. რვიანის მონეტები ეს არის, აი ნახეთ, საჩუქარი. რვიანის მონეტები საერთოდ ეს არის გამარჯვება რაღაცა საკითხში, გამარჯვება. Და უფრო ხშირად ფინანსურ საკითხებში. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გვერდით იყოს პარტნიორი, მამაკაცი. Რომელიც ცოტა იყოს პასიურობს. Აი, ნახეთ. Საჩუქრით ხელში მოდის პიროვნება თქვენს გასახარად. Აი ესე. Რაღაცა გაგახარებთ, რაღაცა კარგი ინფორმაცია მოდის. Აი ესეც. Ეს არის ქალბატონი. ქალბატონი, რომელიც ერთი წამით, ეს არის ქალბატონი, რომელიც ელოდება წარმატების დადგომას თავის ცხოვრებაში, გესმით? Და ეს აუცილებლად დადგება. Მართალია დრო არის საჭირო, მაგრამ აუცილებლად დადგება. Პიროვნება, რომელიც ცდილობს თქვენ ცხოვრებაში შემორღვევას, კარების შემორღვევას. Აი ეს არის, აი ეს პიროვნება. Როგორც ეტყობა, გადიხარ თქვენ მისი ცხოვრებიდან, მაგრამ შემოსვლა უნდა. Შემოსვლა უნდა ლამის შემოანგრიოს კარები. Მერე რა თქვენი ნება თუ არ იქნება არ შემოვა. Აქ დიდი ნებისყოფა გმართებთ. Შეიძლება თქვენ ატეხოთ ერთი ამბავი, პოლიციას დაუძახოთ, ისა ესა, მომაშორეთ, ისა ესა, მაგრამ რომ დაელაპარაკოთ ამ ადამიანს, უფრო მალე ჩაცხრება და უფრო მალე დაწყნარდება. აი ასეთი სიჯიუტით, ასეთი კარების ჩარაზვით ის კიდევ უფრო მეტად გამძაფრდება. Შეიძლება გაბოროთ ეს გესმით.
აი ესე რაც ყოფილ შეყვარებულებს ემართებათ. ექვსიანის თასები, ეს არის ემოციები, ეს არის დიდი სიყვარული, რომელიც წარსულში გადადის. Წარსულში გადადის და ბოლოს შევეკითხოთ აბა, თქვენი ბედნიერება, თქვენი და იმის იმ მამაკაცის ბედნიერება, ვის ვისაც შლით ახლა დაროს. Ნახეთ, შეყვარებულები. Ეს ხართ თქვენ. Magram, mă mai interesează ეს მესამე პიროვნება ვინ არის? Მესამე პიროვნება სავარაუდოდ არის მშობელი. Კი ბატონო, მშობელია, მშობელი დედა, რომელსაც უხარია სხვათაშორის ეს ურთიერთობა. Აი ესე, ესეთი სიტუაცია მოვიდა შემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამორჩეთ ესეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირ ჩართვებიც. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ვისაც სურს, რომ აი გაიგოს თავის პირად საკითხებში რა ხდება, ფინანსური თვალსაზრისით, ოჯახში, ჯანმრთელობის მხრივ და ასე შემდეგ, შვილებზე, ქმარზე, ყველაფერზე. Pasoks მიიღებთ ყველაფერზე, ყველაფერთან დაკავშირებით. Ასეთი ინფორმაცია ფასიანია და დანარჩენს პირადად მოგახსენებთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 599-577-343. დარეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Când am informații tăcine, bine că aptile boli, anu şei iarăge boli. Mîn da gisurut jamte lopa, bedniere pa, argat ochna, da bedniere, octombrie stve opili gost, cuentui ce mo carge bo, bedniere bis momtani. Xtis madli, da, vom avea şi cu dramte. Meti scuara unda gîtra, troța xtis madlia, iku cu ela peri lagdeba, ela peri, asero gaxodet, madloba utxarit ela pristuis. Სამყაროს უფალს, ღმერთს, როგორც გინდათ, რანაირი ფორმითაც გინდათ, უთხარით მადლობა, რომ უფრო მეტი მადლი შემოვიდეს, უფრო მეტად იყოთ დაცული. Მოკლედ, აი ამისი თქვა მინდოდა. Მომავალ შეხვედრამდე.